მოგესალმებით. მე ვარ ანკა ჩოჩია, არქიტექტორი. Citizen-ის შემეცნებითი სერიების ფარგლებში დღეს გიამბობთ სამშენებლო ბლოგზე. მასალაზე, რომელმაც მშენებლობა ხელმისაწვდომი და სწრაფი გახადა. სამშენებლო ბლოკი. ამ ტერმინით ძირითადად მძიმე ან მსუბუქი ბეტონისგან დამზადებულ ცალობით ბლოკს მოიხსენიებენ. სამშენებლო ბლოკის შერჩევისას მთავარია სიმტკიცის კლასი, სიმკვრივე, თბოგამტარობა, წყალშთანთქმა, ყინვამედეგობა. ხოლო ხარისხის შემოწმებისას მნიშვნელოვანია გეომეტრიული ზომების კონტროლი, სიმტკიცის ტესტი, წყალგაუმტარობის გატესტვა. საინტერესოა, რომ პირველი სამშენებლო ბლოკი ლონდონში 1859 წელს ეკონომიკური კრიზისის დროს დააპატენტა ჯოზეფ გიბსმა. მოგვიანებით ინდუსტრიული რევოლუციის პერიოდში დაიწყო ამ მასალის მასიური წარმოება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი როლი კი სამშენებლო ბლოკმა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპის სწრაფ აღდგენაში შეასრულა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია ის, რომ თანამედროვე აკუსტიკური ბლოკები ხმაურს 46-დან 52 დეციბელამდე ამცირებენ. დამიჯერეთ, ძალიან დიდი კომფორტია. დღეისათვის სულ ეს იყო, რისი მოყოლვაც მინდოდა თქვენთვის სამშენებლო ბლოგზე. მე კი შემდეგ შეხვედრამდე გემშვიდობებით.